Gada წყვიტე რომ ერთი პატარა ძალიან სქემატურად გითხრათ ამბავი და 2003 წელს შემეთქვა პირველად წავედი მაშინ ამერიკაში ანალიზური ფილოსოფიის სასწავლად და რაღაცა უცნაურობების გამო აღმოჩნდი ფემინისტური ფილოსოფიის კურსზე და ეგ მაშინ გაუმართლებლობად თვლიდი რომ ანალიზური სასწავლად აღმოჩნდი მაგრამ ძალიან დიდი შეხვედრა აღმოჩნდა ჩემი ცხოვრების პრინციპში მაშინ ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი დამემართა ეს იყო ის დრო როდესაც ბუში იწყებდა ომს ერაყში და ისედაც ამერიკული უნივერსიტეტები იყო ერთ-ერთი ცირა ცენტრებიდან ამერიკაში რომლებიც ძალიან აქტიურად მიდიოდა დებატები და კრიტიკა ბუშის პოლიტიკისა ზოგადად იქ ასე ვთქვათ პოსტკოლონიურ თეორიასაც პირველად შევეხე და ზუსტად ამ დროს მივიღე ქართველი კოლეგისგან წერილი ის ქართველი კოლეგა იქო იყო ირონიულად New School of Social Sciences რო არის ნიუ-იორკში ერთ-ერთი ყველაზე მემარცხენე უნივერსიტეტი იქ იყო იმ დროს იმავე პროგრამით და გამომიგზავნა თავისი წერილი ღია წერილი რატომ ვუჭერ მხარს ომს ერაყში და ეს წერილი ხა რატომ მინდა ვამბობ ამას რომ პრინციპში ეს დრო იყო დრო როდესაც მეც პირველად შევხედე კრიტიკულად ამერიკულ იმპერიალისტურ პროექტს რასაც უწოდებენ ხეშად რო თქვა და იმ დისკუსიების წყალობით და ვახსენე ესე იქ როდესაც კლასში ვიყავ ფემინისტური თეორიის ერთ კლასში იქ პროფესორი რომელსაც ვიყავ და იყო ერთ-ერთი უაღრესად რადიკალური ლესბოსელი ფემინისტი რომელიც დღემდე მუშაობს ალენ ნიშნელოვნად დისაბილიტის სტადის რასაც ქვია იმ სფეროში არის აქტივისტი ძალიან და ამის კლასში ვთქვი რომ თადასაც არ არის ახლა ნახეთ ჩვენ საზოგადოებაში და მე მინდა რომ ეს ამას სერიოზულად ვამბობ ხუმრობით არ ვამბობ აა ჩვენ საზოგადოებებში ეს იყო გავახსენებთ 2003 წლის დასაწყისი ეს ის წელია როდესაც წლის ბოლოს შევარდნაძეს ეს რევოლუცია მოუწყვეს ასე ვთქვათ და ჩვენ საზოგადოებაში ყოველში ასე აღიქმება რომ ეს გარეგანი დასავლური ინსტიტუტების და საერთაშორისო ორგანიზაციები არის ერთადერთი ინსტანცია რომლის მეშვეობითაც ჩვენ შეგვიძლია ჩვენს კორუმპირებულ მთავრობებს რაიმე ტიპის ზეწოლა მოახდინოთ, ერთადერთი ბერკეტია და ნუ ეს машин имат დაფიქრდნენ მეც დავფიქრდი ეს რამდენად იყო რაიმე საინტერესო მაგრამ ის უხერხულობა რომელიც მე მაშინ იქ კლასში შევქმენი არასოდეს არ დამავიწყდება თუნდაც ხსენებით იმ სტატიის სათაურისა იმ ჩემი კოლეგის ეს და როდესაც ახლა დღევანდელ მოხსენებას ფიქრობდი რომ გამოვიტანდი ვიფიქრე რომ აქ მეორენაირი უხერხულობა შეიძლება ხომ არ შევქმნი იმით რომ ახლა დღევანდელი ჩემი მოხსენება ეხება სწორედ შოთან პრინციპში თქვა დასავლური პარადიგმების უპირობო ბატონობას ჩვენს ემანსიპატორულ დისკურსებში მეორე ტიპის უხერხულობა იმიტომ რომ ვფიქრობ რომ ისევ არის ჩვენ საზოგადოებაში სერიოზული მგრძნობელობა ბელობა იმისან რომ ისევ დღესაც ამდენი წლის შემდეგ ერთიან ზოგისთვის ერთადერთი ბერკეტი ისევ არის ჩვენს ხელისუფლებასთან და ჩვენთან უმრავლესობის ჯგუფებთან სალაპარაკოთ ინსტანციად მოშველიება საერთაშორისო ორგანიზაციებისა და დასავლეთის ასე ვთქვათ ეს მე ვფიქრობ რომ ეს არის ფაქტი, ხო? მარტო ჩვენს წარმოსახვაში არ არის ეს ამბავი და ამ კონტექსტში ვფიქრობ რომ დასავლეთის კრიტიკა არის შეიძლება იყოს სხვა ისევ რაღაც კოგნიტური დისონანსის გამომწვევი, ბევრი ჩემთვისაც ეს არის ძნელი საკითხი, ასე ვთქვათ. ამ შფოთვას თუ რაღაც მოლოდინს რომ ესე თლად გაუფრთხილებლად არ უნდა დამეწყამეს ლაპარაკი ამას მიძლიერებს ის ამბავიც რა რეაქციები ვნახე პირველი დღის გამომსვლელის შესახებ ჰორვატის ლექცია როდესაც მოვისმინეთ ძალიან ბევრი ადამიანი ამბობდა რომ მან საერთოდ არ იცის ლოკალური კონტექსტი როდესაც ამბობს რომ თურმე ამერიკის კრიტიკა არ უნდა შეგვეშინდეს
იმის მიუხედავად თუ რა ცუდია რუსეთი და ბევრს ეს მოწოდა. მოკლედ ეს პატარა შესავალი გავაკეთე იმისათვის, რომ დისკლეიმერი გამეკეთებინა, რომ არ ვფიქრობ, რომ ჩვენ ადგილობრივი გეოპოლიტიკური საკითხები, რომელსაც გეუბნებიან, სულ უნდა გვახსოვდეს, უნდა დავივიწყოთ, მაგრამ მეორე მხრივ მაინც ვფიქრობ, რომ ის კითხვები, რომლის დასმაც მე მინდა ახლა, მაინც საინტერესო დასასმელია და უნდა დავსვათ მიუხედავად ამ შიშებისა, მოდით ასე ვთქვათ, და ჩვენს ლოკალურ კონტექსტ, ჩვენი ლოკალური კონტექსტის თავისებურებების გამო რაღაცა დამატებითი შფოთვებისა, ვიდრე ვთქვათ, როგორებით შეიძლება თქვან, რომ პოსტკოლონიური კრიტიკის წარმოშობის წიაღში არ არსებულა ის, რომ ჩვენ ვთქვათ აქ მეორე სხვა ძალოვანი პოლუსის ორბიტაზე ვართ ძალიან მჭიდროდ. ეხლა თუ ძალიან ბუნდოვანი არ იყო ეს შესავალი, კიდევ ერთ პატარა შესავალს გავაკეთე, იმას რომ თუ აბსტრაქტები ნახეთ, იქ ძირითადად კითხვის ნიშნებით არის დასმული და ეს კითხვის ნიშნები გარდამისვამს იმიტომ, რომ რაღაც სასპენსი მქონოდა და არ დაგპირებიათ, რომ პასუხებს გაგცემთ ამაზე, უფრო მეტად ჩაფიქრებული მაქ დღეს, რასაც ვილაპარაკებ, ის სწორედ გზად კითხვებისაკენ, ვიდრე რაღაც საბოლოო პასუხებისკენ. Да, კიდევ ერთი პრინციპი ახლა გადავალ უკვე ჩემი ძირითად შინაარსზე, ჩემი მოხსენების სათაური თუ ნახეთ იყო დასავლეთი და ქართული განსხვავება და როგორ ფიგურირებს ეს ორი ცნება კონკრეტულად გენდერულ და სექსუალური ემანსიპაციის დისკურსში საქართველოში. თუმცა ბევრი რამე რასაც ვიტყვი სამწუხაროდ ესე აეწყო, რომ ბევრი რელევანტური რაღაცა გენდერული პოლიტიკის მიღმაც არის და შეიძლება ზოგიერთი მაგალითი იმის მიღმაც მოვიყვანო. როდესაც ვლაპარაკობ დასავლეთის ცნებაზე, დასავლეთის ნორმაზე, ასე ვთქვათ, აქ გულისხმობ რაღაც, ну, ეს პრინციპი ჟამე ახალი არ იქნება იმ ვითარებას, რომ ზუსუმცირე პოსტსაბჭოთა საქართველოში, თუმცა არსებობს კვლევები, რომ ამას უფრო გრძელი ისტორია აქვს, აგერ ახლა გამოქვეყნდა მაგალითად ედრიან ბრისკუს წიგნი, რომელიც იკვლევს ევროპის ცნების როლს ქართულ დისკურსში 19 საუკუნიდან დაწყებული. მე ძირითადად მახლს გავაკეთებ პოსტ საბჭოთა განვითარებაზე და ალბათ ეს ყველა ჩვენგანი ვცხოვრობთ ამაში და ვიცით უშუალო გამოცდილებით, რამდენად ძლიერ არის ნებისმიერი პოლიტიკური დისკუსია წარმართული იმით, რასაც შეიძლება ვუწოდოთ დასავლეთის ცნება. ეს დასავლეთის რაღაც პრინციპში ბუნდოვანი ცნება, რომელიც არის ფაქტორ ნორმატიული ცნება, დასავლეთს როდესაც ამბობენ, ან დასავლეთის ცხირებულებებს როცა ამბობენ, მოიაზრება ხოლმე რაღაც ასეთი ერთობლიობა და საერთოდ მოდერნიზაცია, ცივილიზაცია, პროგრესი, ადამიანის უფლებები, ეკონომიკური კეთილდღეობა, პლუს პოლიტიკური უსაფრთხოება, ხო, გეოპოლიტიკურ კონტექსტში ჩვენთან მნიშვნელოვანი. აი ეს ბრისკუს კვლევა, რომ ახსენე წეღან, იმას გამოყოფილი აქვს სამი ასპექტი, იმისა თუ როგორ ფიგურირებდა ევროპა, ვთქვათ, აი ქართულ წარმოსახვაში 19 საუკუნიდან, ერთი იყო ზუსტად გეოპოლიტიკური ასპექტი, მეორე დასავლეთი როგორც ცივილიზაციის წყარო და მესამე როგორც ეკონომიკური კეთილდღეობის და უსაფრთხოების წყარო. და აი, როდესაც ვლაპარაკობ, ვამბობ, რომ ჩვენთან არსებითად ემანსიპაციური პოლიტიკების ბევრ სხვადასხვა სფერო, არამხოლოდ გენდერული და სექსუალური, ძალიან მნიშვნელოვნად არის მართული სწორედ დასავლეთის ამ ცნებით და დასავლეთის როგორც რაღაცა ღირებულებთა სისტემას ერთობლიობა, მისი როლი და ფუნქცია და მისი თითქმის ფაქტურად ეჭვის გარეშე გამოყენება არის ის, რაც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვნად ნახმა გამონაკლისები ექნება, ახასიათებს ამას ჩვენს ბოლო 25 წელია უკვე დებატებს. ერთი აი ეს როდესაც დასავლეთზე ლაპარაკობ და ახლა ქართული განსხვავების ცნებას წავხსნი, რომელიც ჩემი მოხსენების მეორე სათაურშია, აქ ესეც ხები
პარტა პარტა ჩატერჯის აქვს ესეთი ცნება გამოყენებული ის რასაც კოლონიურ განსხვავებას უწოდებს ის კოლონიური განსხვავება ან უბრალოდ კოლონიური განსხვავების წესს უწოდებს ის რომელიც არის ასე ვთქვათ დისკურსული სტრატეგია რომელიც განვითარების კოლონიური საზოგადოების განვითარების ნარატივს აგებს ნუ როგორც თვითონ ჩატერჯი ამბობს წაშლის ორი ილეთით ერთი არის წაშლა ნებისმიერი განსხვავების თვითონ ევროპის ფარგლებში ნუ ნებისმიერი ბოროტებისა ამოშლა ევროპიდან და მეორე არის რასაც ჩატერჯი გამოკვეთს ყოველგვარი კავშირის უარყოფა ისტორიული კავშირის უარყოფა რელევანტური ისტორიული კავშირის უარყოფა დასავლეთის ჩამოყალიბებაში კოლონიური პერიფერიების ამოშლა ეს ორი ამოშლა არის ის რასაც ეფუძნება ეს კოლონიური განსხვავების წესი. და აღვნიშნოთ აი დასავლეთზე ცოტა ვლაპარაკობ, უფრო ამ პოსტკონ უკვე თქვი ალბათ წინასწარმეტყველო მე თქვა ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი ცნობების წყარო და საერთოდ ამაზე ფიქრის დაწყებაც არის ზუსტად პოსტკოლონიური თეორიები. როდესაც დასავლეთზე ვლაპარაკობთ თუ როდესაც ევროპაზე ვლაპარაკობთ, ისევ ჩატერჯის აქვს ძალიან მნიშვნელოვნად გამოკვეთილი, რომ ეს არის ჰიპერრეალური ცნება ევროპის, ეს არ არის რაღაცა რეალური გეოგრაფიული სივრცე ან რეალური საზოგადოება, ეს არის ცნება, რომელიც მაგრამ ჰიპერრეალურია იმით, რომ მას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ძალა და შედეგები. ახლა როგორ მინდა რომ ეს ჩვენ გამოვიყენოთ. ანუ კოლონიური განსხვავების იდეა, მე იმედი მაქვს რომ ახსენი მეტნაკლებად იდეა, რომ ის არის დასავლეთი არის ერთი დიდი კარგი ადგილი, ოღონდ ადგილი ის რაღაც არა ფიზიკური აუცილებლად მნიშვნელოვანი, თუმცა იქ სხვადასხვა კონტექსტში სხვადასხვა ტერიტორია ებმება ამას და მეორე მისგან განსხვავება კოლონიური არის ზუსტად ის განსხვავება, რომელიც ყოველთვის უნდა დაფაროს კოლონიამ, ყოველთვის დასაწევი აქვს მას, ყოველთვის მუდმივად არის რაღაცა ის დაპრალი, რომელიც შესავსებია კოლონიის მოდერნიზაციის პროცესში. ეს სوام ეს ჩატერჯის მე მგონი არა უფრო ჩაკრობერტის ტერმინია, რომელიც არის ტრანზიციის ნარატივს უწოდებს, ესე გარდაქმნის, გადასვლის ნარატივი, რომელიც არის ყოველთვის დაფუძნებული იდეაზე, რომ აი სადღაც არის მიზანი, საითკენაც ჩვენ მივდივართ, საითაც უნდა წავიდეთ. ნუ ეხლა მე აქ დეტალებს არ შევაჯამებ, თქვა ეს პირველად საინტერესო ცნებები გამითარდა როგორც თქვი პოსტკოლონიური ინდური საზოგადოების კონტექსტში და იქ თქვათ კლევრები, როდესაც ამას ლაპარაკობენ, უფრო საინტერესო კონტექსტი, რომელშიც ეს ვითარდება, არის თქვათ კოლონიალიზმთან ნაციონალისტური დაპირისპირების კონტექსტი. ამ დეტალებზე ამ წუთში რო შევჩერდე, არ მინდა უბრალოდ ცნებებს შეიძლება ძალიან ზედაპირულადაც როგორ ვესესხულობ, მინდა აი ამის ახსნა მოგცეთ. და კიდევ ერთი ჩემთვის მნიშვნელოვანი ავტორი, რომელსაც ასევე ამ ცნების აგებაში ვესესხები, არის უნგრელი ადამიანი ჯოზეფ თუ ჯოზეფ ამაზე ბოროში არის მე მგონი სწორი წარმოთქვა თუმცა თად დარწმუნებული არა ვარ რომელიც ისევ კოლონიური პოსტკოლონიური ამ კრიტიკის იდეებს ძალიან საინტერესოდ იყენებს აღმოსავლეთ პოსტ საბჭოთა აღმოსავლური ევროპის და სახელმწიფო უნგრეთის სიტუაციის ანალიზისთვის და აი ზუსტად ის სესხულობს და გადააკეთებს ჩატერჯის ტერმინს კოლონიური განსხვავება და იმისათვის რომ ახსნას და კონცეპტუალიზება გაუკეთოს მიმართებას აღმოსავლეთ ევროპასა და დასავლეთ ევროპას შორის მას ზუსტად ჩატერჯის მოდელზე ადებს აგებს ცნებას ევროპული განსხვავება და ფაქტიურად რასაც ბოროჟი ამტკიცებს არის ის რომ ძალიან მნიშვნელოვნად ჰგავს დინამიკა კოლონიური ცენტრისა და პერიფერიის ურთიერთობისა
აღმოს დასავლეთ ევროპასა და აღმოსავლეთ შორის ევროპას შორის ურთიერთობებს. ახლა მე უბრალოდ ორი სამი ავტორი ვახსენე, რა თქმა უნდა, ეს არის უაღრესად ბევრი საინტერესო ტექსტის, ასე ვთქვათ, საგანი, ყველას ვერ მიმოვიხილავ, უბრალოდ სათაურის ახსნათა და ახსნისთვის გამოვიყენე ეს რაღაც, ასე ვთქვათ, დავესესხე მე როდესაც ვიფიქრე, რომ აი ამ კონტექსტში საინტერესო იქნებოდა ფიქრი ქართულ განსხვავებაზე, კოლონიურ განსხვავების ადრეს, ანუ ისევ ქართულ განსხვავებაზე ლაპარაკი ჩემთვის არის საინტერესო კითხვა იმაზე, თუ როგორ ფიგურირებს და როგორ ტრანსფიგურირდება პრინციპში დასავლეთის იდეა პოსტსაბჭოთა საქართველოს მოდერნიზაციის ნარატივში. ახლა რომ გითხრათ, რომ მე ძალიან ამომწურავი ამ მხრივ, უკვე არ მაქვს და ერთი სიძნელე მინდა ვთქვა, რომ ეს იმდენად რაღაცა ისეთი, რაშიც ყოველ დღე ვართ, რომ და ჩვენ თვითონ ვაკეთებთ, მე თვითონ ყოველ შემთხვევაში რეპროდუცირებ მას, ძალიან ხშირად ჩემი თავი დამიჭერია, ძალიან ძნელი არის ამორჩევა, რა იქნებოდა ყველაზე კარგი ნიმუში, ყველაზე საინტერესო ზღვარი მასალა, მით უმეტეს ყოველ დღე, როგორც გითხარით, აქ ვთქვათ სტატიას, როდესაც ვამთავრებდი უკვე, მაშინ მოცხადდა ვიზა ლიბერალიზაცია ჩვენთან და კიდე ახალი ნიაღვარი წამოვიდა საინტერესო ტექსტებისა, რომელიც შეიძლება უსასრულოდ აანალიზო ამ მიმართულებით ადამიანმა. არა მარტო ტექსტებისა, არამედ თქვათ რუსაველის განათებაზე დამატებული ცისფერი ძაფების და აქ უნივერსიტეტთან დამატებული გირლანდებზე ცისფერი ვარსკვლავების ჩათვლით, მარტო ტექსტებისა არა. ხო, ეს არის თავისთავად ისევ disclaimer, ასე ვთქვა, თუ როგორ ვთქვა, ბოდიშის მოხდა, რომ ის, რასაც მე ვიტყვი, ამაზე იქნება ძალიან ფრაგმენტული და იმიტომ, რომ ჩვენ ყველანი ვართ ამაში დარწმუნებული, ვარ ძალიან არადამაკმაყოფილებელი მოგეჩვენება თქვენ, მაგრამ როგორც ვთქვით, მე მაინც მიზნად ვისახავ კითხების დასმას უფრო და არა რაიმე საბოლოო პასუხების გაცემას. ახლა ერთი ისე გამარტივება მომიწევს სურათის, ერთი ამბავი, რაც მინდა ვთქვა და რაღაც მინდა შეიძლება შემისწოროთ, მე აქ თქვენთან გამომაქვს ეს როგორც, ასე ვთქვათ, საცდელი ჰიპოთეზა, რაღაც დინამიკა დავინახე ამ მიმართებაში, ასე ვთქვათ, დასავლეთსა და ქართულ განსხვავების ურთიერთობაში და აი ამაზე მინდა ამისათვის ჩემთვის საინტერესო რამდენიმე მომენტი გამოვკვეთო. ერთი, რაც არის ჩემი აზრით, აი წეღან რაც ვთქვი, არასადაო არის დისკურსის ის ნაწილი, რომელიც მართლაც უპრობლემოდ იღებს აი ამ დასავლური სიკარგის, უზადო სიკარგის იდეას, დასავლეთს როგორც ნორმას. ეს არის, ისე ვთქვი, რომ 90-იან წლებიდან შეიძლება საინტერესო იყოს კვლევა იმაზე და ამაზე არის კვლევები, ვთქვათ, აი გიანოდიას აქ 90-იანების ბოლოს გამოქვეყნებული სტატია, რა როლს ასრულებს დასავლეთი ქართულ ცნობიერებაში, ესე აქ ვთქვი ამის სტატიას. სხვადასხვა დროს შეიძლება სხვადასხვა იყოს, მაგრამ ალბათ მეტნაკლებად წინა 10 წლებს თუ გადავხედავთ, უსაფრთხო განზოგადება იქნება, ვთქვათ, რომ ერთი მხრივ მოდერნიზაცია ციული პროექტები იყო მნიშვნელოვნად დამოკიდებული აი ამ განსხვავების იდეაზე, იდეაზე, რომ არის სადღაც იკეთე, ევროპაში სიკეთე, ну აი როგორც გითხარით, აქ ბევრი სასუნცხცირე სამი აქვს გამოყოფილი, გეოპოლიტიკური იქნებოდა, ღირებულებით იქნებოდა თუ ეკონომიკური სიკეთე, რომლისგანაც უნდა იმოძრაოს ქართულმა საზოგადოებამ, ამ რომლის ნაწილიც უნდა გახდეს, ზოგიერთ ტროფში ეს იყო დაბრუნება, არა მასთან მოძრაობა, ბარმა დაბრუნება, ნუ ეს ამას დიდი მრავალფეროვნება გვაქვს. და მეორე პოლუსი შეგვიძლია გამოვკვეთოთ, რომელიც იყო დაპირისპირებული ამ ცვლილებებთან, ამ ღირებულებათა ამ სისტემის მიხედვით, ნაგულისხმევის სისტემის მიხედვით საზოგადოების გარდაქმნასთან, რომელიც ასევე აი ეს მინდა რომ ვთქვა, რომელიც თუ ჩვენ ეს შევხედავთ, რომ წინააღმდეგობას უწევდა ქართული საზოგადოების მოდერნიზაციას, ან მის მოდერნიზაციის რაღაც ასპექტებს, იმიტომ რომ აი აქ ამ ფორუმის ბრძოლაში ბევრი ველაპარაკეთ მაგალითად, რომ ნეოლიბერალიზმისთვის და
კაპიტალიზმისთვის წინააღმდეგობა რეალურად არ არის გაუწევია, ხო? რაღაც ასპექტებს თუ უწევდა, ან შეიძლება ცოტა მგავსებს, თუმცა ლელამ თქვა რაღაცა, ხო? აქ რეზისტენტობებზე ახლა თლადესეც არ არის. უწევდა წინააღმდეგობას, ისიც ვინც წინააღმდეგობას უწევდა, მეტნაკლებად უპირობოდ იღებდა, რომ ის რასაც ის წინააღმდეგობას უწევდა, იყო დასავლეთი. აი ეს მინდა რომ თქვა რომ აი ეს ღირებულებათა აი ამ რაღაც ჯგუფზე რომელიც მიისაზრებოდა დასავლეთზე და დასავლეთთან ბმა და საქართველოს ამ ღირებულებებთან მიმართება მეტნაკლებად ორ შეიძლება სხვა ისიც იყო აქ არ იყო შეიძლება მთლად ორი პოლუსი და იყო კონტინუუმი რაღაცაც მაგრამ ორი ყველაზე მკაფიოდ გამოკვეთადი იყო ერთი მხრივ ანუ პრო დასავლური ჯგუფი რომელი და მეორე თუ ვიტყვით ანტი და ეხლა მე ამას მე არ ვიგონებ აქ ეს ჩემთვის საინტერესო ერთ-ერთი მასალა ანტი დასავლური ჯგუფი იმიტომ რომ ეს ერთ-ერთმა ჩემ საინტერესო მოაზრომენ ძალიან სიმპტომატურად დარქვა არ ვეთანხმები მას ბევრ რაღაცაში მაგრამ სიტყვა ანტი დასავლეთი მოიგონა იმისათვის რომ ეთქვა რომ ის რაც დღეს დასავლეთს უპირისპირდება არის არც რუსეთი არც ტრადიცია, არც საქართველო, არც არაფერი, არამედ ანტი არც აღმოსავლეთი, არამედ ანტი დასავლეთი. მაგრამ ეს უფრო გვიანდელი განვითარება, სადღაც 1-2 წლის წინ წავაწყდი ამას. მანამდე და აი ეს მინდა რომ გამოვკვეთოთ ჩვენ რა საინტერესო კითხვა არის ის, რას უპირისპირდება ხოლმე დასავლეთი საინტერესო ასპექტებს გამოკვეთს ამ დინამიკისა. ეხლა მინდა მაგრამ სანამ ამდე თუ უკვე მივალ ამ თვალსაზრისით ისევე ხა უნდა რამენად დავიწროვდე კონკრეტულად გენდერულ პოლიტიკაში როგორ ასე თქვა ჟღერდება ეს ამბავი ჩემთვის რაცაც დაგპირდით რომ ვილაპარაკებდი ისევ ზუსტად გენდერულ პოლიტიკაში აი ეს იყო ყველაზე მკაფიო რომ თქვა ქალთა უფლებები და უფრო გვიან როდესაც დაიწყეს ლაპარაკი არა ჰეტერონორმატიული სექსუალობების უფლებები არის რაღაცა რაც პირდაპირ უკავშირდება დასავლურ ღირებულობათა სისტემას, რომ ეს არის უპირობოდ ის, რაც მოდერნიზაციის და დასავლეთისაკენ სულის გზად კვალდაკვალ უნდა მოხდეს ჩვენთან. ამ მხრივ აი ერთ-ორ მაგალითს გაგახსენებთ, მაგალითად ერთს ვიხსენებ ჩემი კოლეგა, ერთ-ერთი ცნობილი ფემინისტი, რომელიც ძალიან ღმაწმოსილია და ძალიან ვაფასებ მას, მაგრამ მასთან ლაპარაკში ხშირად მომისმენია ესეთი რაღაცა და დაუწერია კიდევაც, რომ ჩვენ ვართ სადღაც ახლა ჩვენ ვართ 70-იან წლების ამერიკაში, აი ეს ერთი საინტერესო ტროპია ჩემი აზრით, რომ ჩვენ აი ყველაფერი ერთად ვერ გვენდობება, უნდა მივიდეთ ნელ-ნელა. იქ რაღაც დრო არ გასავლელია, აი ეს რაღაც ეხან ჩაკრავარტის ტრანზიციის ნარატივი ვახსენე ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ინსტანციებს შეხვდებით თქვენ გარშემო სხვა დისკურსებში თამაშ შეხვდებით, მაგრამ აი ქალთა უფლებებზე ლაპარაკისას ეს ძალიან ხშირად გამგებმახსოვს, მაგალითად ბეტი ფრიდანის ტექსტის თარგმნაზე როცა ლაპარაკობდით, ამტკიცებდა რომ ბეტი ფრიდანი ძალიან რელევანტურია, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვართ 70-იან წლების ამერიკაში. მეორე მხრივ დრემდეიზმის მე ყოველთვის გამიგონია ახლა კონკრეტულ ციტადას არ მოვიტან რომ ჯერჯერობით ჩვენთან ასე ვთქვათ ერთი სქესის ადამიანთა შორის გორწინებაზე ლაპარაკი ზედმეტია ჯერ ჩვენ ამას არ ვიცხოვთ და ციტყვა ჯერ ყოველთვის ისმის ხოლმე ამ კონტექსტებში ჯერ არ ვიცხოვთ აი ესეც არის ჩემი აზრით ძალიან კარგი ინსტანცია ამ ტრანზიციის ნარატივს რასაც უწოდოს რომ ჩვენ იქ მივდივართ ჯერ ევროპაში როგორც აი ზუსტად ჩატერჯი ამბობს რაღაცა ჯერ ევროპაში ხდება და მე უნდა მოხდეს სხვაგან ეს მოდერნიზაციის ბედის წერა არის ასეთი ხო და მეორე მხრივ თითოეული ადგილობრივი ბედის წერა არის ის რომ იქ მივიდეს იქ ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი ხო ახლა მეორე ჩემთვის საინტერესო ნიმუში აი ამ დასავლეთი როგორ მუშაობს ამისა არის ისევ ქართული ფემინისტი თეორეტიკოსების ბევრის წამოწყება თავისთავად ძალიან საინტერესო რომ ქართული ფემინიზმის ფესვები მოძებნონ მე-19 საუკუნეში და დაუკავშირონ აჩვენონ იმას რომ ამით აჩვენონ რომ ჩვენი ფემინიზმი არის ევროპული ფემინიზმი
საბჭოთა კავშირამდელი ფემინიზმი და ძალიან ბევრ ტექსტს ნახავთ. თქვენ ეს კვლევები უდავოდ ღირებული კვლევებია, მე არანაირად არ მინდა მათი მნიშვნელობის დამცირება, მაგრამ წინასწარ დაშვება ამ პროექტის არ არის, აი ამას მინდა რომ ყურადღება მივაქციოთ რა. წინასწარ დაშვებებზე ოპერირებს ეს წამოწყება, რომ იმისათვის რომ ჩვენ დღეს ფემინისტური ზრუნვის ლეგიტიმაცია გავაკეთოთ, ამისათვის ჩვენ გვჭირდება მე-19 საუკუნის ევროპულ ქართულ ღირებულებებში მოვძებნოთ ფემინისტური ღირებულებებიც. ეს მხოლოდ ფემინისტს არ ეხება, ხოლმე ზოგადად დემოკრატიულ ღირებულებებსაც ეძებენ იქ, ხო? ეს არის ასევე მნიშვნელოვანი. ახლა ესეც ისე ვნახოთ, რაღაც ძალიან კონკრეტული დისკურსული პოლიტიკის კონტექსტში ხდება. კონტექსტში, რომელშიც მეორე მხარე ამბობს, რომ ეს გენდერული შფოთვები არის თავსმოხვეული და დაძალებული დასავლეთის მიერ, ხო? აქ რომელზე პასუხია ძნელი გასაგებია ხოლმე, მაგრამ ეს ორი ხმა ძალიან მნიშვნელოვნად ერთმანეთს ელაპარაკება. ამას მინდა რომ ყურადღება მივაქციოთ. Ну, სხვა დასავლეთიზაციის სხვა კონტექსტებსაც ბევრს ვნახავთ, სადაც ცდილობენ რომ აი თქვან რომ გენდერული შფოთვა გენდერული ინტერესი არის დასავლური ინტერესი, ოღონდ ეს არ ნიშნავს, რომ ბევრისთვის, ვინც ამის ლეგიტიმაციას ცდილობს, ცდილობს იმით, რომ ეს ჩვენია, რომ ჩვენ ევროპელები ვართ, ჩვენ ბრუნდებით ევროპაში, ჩვენ რაღაც რადიკალურად კი არ გადავუხვევთ ჩვენ ბედისწერისგან, არამედ პირიქით აგვაცდინა საბჭოთა კავშირმა ამ ბედისწერას და ჩვენ უკან ვბრუნდებით. ეს არის თხოლმე როგორც წესი ჩარჩო დისკურსული, რომელშიც ეს ხდება. ეს არის ამაზე ბევრი შეიძლება შეფოთა უამრავი ემპირიულ მასალა არსებობს ამ მიმართულებით. ერთ მხოლოდ ერთი ასპექტით დავუბრუნდები. აქ აი მაგალითად მოვიყვანე, არ ვიცი ღირს თუ არა, იმიტომ რომ მე მგონი უკვე ძალიან ბევრი რომ წავიღე და ჯერ ცოტა მაქვს ნათქვამი. ესა ციტატები მაგალითად ერთ წაგიკითხავთ ბლოგი, რომელშიც ლაპარაკობენ, რომ აი ჩვენ გვჭირდება ახალი განმანათლებლობა საზოგადოების გარდაქმნისთვის. ეს ახალი განმანათლებლობა კი იმიტომ იქნება, რომ ჩვენ ის თავის დროზე გამოვტოვეთ. დიახ, ჩვენ ევროპული დასავლური ცივილიზაციის ნაწილი ვართ, მაგრამ მისი ყველა ეტაპი არ გაგვივლია. და მათ შორის მთავარი გაუვლელი ეტაპი სწორედაც განმანათლებლობა, ეს მოკლე ციტატაა, მაგრამ იგივე სულისკვეთებითაც არის მთელი საინტერესო ტექსტი. არ ვამბობ, რომ ტრივიალური ტექსტია. მეორე ციტატა მინდა ასე წაკითხოთ, ერთ-ერთ ბლოგი ფემინისტი მხარდაჭერი ადამიანის ახლახან დელი ტექსტია ესეც, რომელიც აძრონებს ძალიან ისეთ დასათანხმებელ რამეებს ამბობს, მაგრამ უბრალოდ ფრაზები არის ხოლმე საინტერესო. ქალებმა რომ ხმა მოიღონ, ალბათ წლების საქმეა და უახლოეს მომავალში სრულად ვერ მოგვარდება და აქ ფრჩილებში. ამ ხრივ დასავლურ ქვეყნებშიც ჯერ კიდევ ბევრი რამ აქვთ გამოსასწორებელი. ეს არის, ну, მე აგძლევს რომ ჯერა რომ ეს თქვა ბევრის შეიძლება როგორც გითხარით ამის მოყანა, უბრალოდ ეს ორი ავარჩი ჩემთვის როგორც ყველაზე მკაფიო ნიმუში იმისა, რისი თქმაც მინდა, რა არის ილუსტრირებაც მინდა. ეხლა ამ ერთ ტენდენციას არ დაუბრუნდები, მხოლოდ ერთი აზრით დაუბრუნდები, რომელიც ეგან კითხვა დავსვი იმაზე, რომ საინტერესოა, თუმცა აი ეს ტენდენცია რას უპირისპირებს დასავლეთს? ან რას უპირისპირებს, ხო, ზოგიერთ კონტექსტში ვთქვით, რომ დასავლეთს უპირისპირებს რუსეთს, ზოგიერთ კონტექსტში რაღაცა გაურკვეველ ანტიდასავლეთს. ხშირ შემთხვევაში ეს არის პროექტი იმისა, რომ თქვას, რომ ქართული არსებითად დასავლელია და რაღაც გვერდითადაც და გზას, ზოგიერთ კონტექსტში შეიძლება ეს იყოს ქართველობასთანაც დაპირისპირება, თუმცა უფრო ნაკლებ კონტექსტში. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი, რასაც ეს უპირისპირდება ხოლმე და ეს ჩემთვის არის უფრო საინტერესო, სწორედ გენდერულ პოლიტიკაში როცა ხდება ეს დაპირისპირება დასავლეთისა საბჭოთა კავშირთან. იმიტომ რომ აი ახლა ჩემთვის კიდევ ერთ საინტერესო საკითხი აქ არის, როგორ ხდება ამ დისკურსში გენდერული შფოთვების, ასე ვთქვათ, და გენდერული ინტერესების შფოთვას, აქ დადებითი აზრით ვამბობ, ინტერესების მიბმა დასავლეთზე და ამ კონტექსტში აბსოლუტურად წაშლა საბჭოთა კავშირში რაკეთდებოდა გენდერული თანასწორობის თვალსაზრისით. ეს იქ აი ეს ისე ვთქვათ, როდესაც ფემინისტურ წარსულს ქართულად როგორ ვთქვათ, რიკლეიმ, უკან მოვითხოვთ ფემინისტები, ხო? არასოდეს არ მოვითხოვთ ამ წარსულს, ვთქვათ, ადრინდელი საბჭოთა კავშირიდან ან რაიმე სხვა ეტაპიდან. მეტიც კითხვასაც კი არ ვსვამთ იმის შესახებ, რა მიზეზ შედეგობრივი კავშირები არსებობს, ვთქვათ, გვიანდელ საბჭოთა კავშირსა და ახალ დამოუკიდებლობის პერიოდს შორის. საინტერესო. ეს
არის უპირობოდ ითვლება რომ ნულიდან ვიწყებთ ხო რაღაცები ხდებოდა მანამდე მე რაღაც აცოდი მოხდა და ნულიდან ვიწყებთ ხო აი ეს არის ძალიან საინტერესო ამბავი კიდევ ერთი ნაკადი მინდა ახლა გამოვკვეთო ერთი ეს თქვი ასე ვთქვათ ფემი მოდით ასე ვთქვათ პრო ემანსიპაციური ჯგუფისთვის რას ნიშნავს დასავლეთი და როგორ ოპერირებს ის ამ ცნებით. ეხლა მეორე რა თქმა უნდა ძალიან ცოტა ვთქვი ამაზე, მაგრამ უბრალოდ რომ დავიწყოთ ფიქრი. ეხლა მეორე მინდა უფრო შეიძლება ის ძალიან ბევრად უფრო ლოკალურად მოგეჩვენოთ, მაგრამ საინტერესო ტენდენციას გამოკვეთს ჩემი და ეს უფრო ახალია. ის რასაც მე დავარქვი რაღაცა ნიმუში ქართული ორიენტალიზმისა თუ რაღაც თვით ორიენტალიზაციისა და ესეც ზუსტად ფემინისტური ჯგუფების შეფასებაში იყო საინტერესო ხა თქვენ შეიძლება თქვა რომ ეს იმდენად ყველგან ყოფია რომ აი ზამენს ფემინიზმი კარგი ნიმუში არ იყო ეს ქართველ ვაშკაძე სიცილი იქნება ეს თუ რაღაცა აი ამ ქართულ განსხვავებას რასაც ვამბობ ამ განსხვავების თემა ეს მანამდე პროექტი რაც თქვი ეს არის ქართული ევრო ევროპელობის თემა და ეს მეორე არის ქართული განსხვავების თემა, რომ რითი ვართ უკან და სადა ვართ და როგორ არა ვართ ევროპელები და ამაშიც როგორ მუშაობს ზუსტად დასავლეთი როგორც ნორმა, ეს როგორც ესე ადამიანები, ვინც ტირიან ქართულზე არიან, ზუსტად ისინი რომ თვითონ ათავსებენ თავს დასავლურ ღირებულებებს. ეს არის ერთი ზოგადად აიწეღან ბოროჟი რომ ვახსენე მე იმისი აი სტატია, რომელსაც მე ჩემზე დიდი შთაბეჭდება მოახდინა და ინსპირაციაც იყო ჩემთვის ამაზე და წერს არის ზუსტად იმას ეხება რომ უნგრელმა ინტელექტუალებმა, მე მარცხენე ინტელექტუალებმა საკუთარი მთავრობის სიბნელეებზე გაბრაზებულებმა როგორ მისწერეს ღია წერილი პარიზის პარიზსაც არა საფრანგეთის პრეზიდენტს მადლობით რომ მან თავშესაფარი მისცა უნგრელების მიერ დაჩაგრულ რომა ბოშა მოსახლეობას ხო ეს რატო თქვი რომ ჩვენთან ეს ქართული განსხვავების არტიკულაცია არის ძალიან საინტერესო მეორე მხრივ ისე პროდასავლელების მიერ რომელშიც ისინი ქართულის ამ შემთხვევაში ორიენტალიზაციას შეიძლება ვეხმაროთ აწევია ხო და აქ ჩემთვის უფრო საინტერესო იყო ფემინიზმის ისე ვიტყვით ეს იმდანაც ყველგან არის რომ ფემინიზმი შეიძლება მეცხოთ რომ მიკერძებულა დამვარჩე ფემინიზმის მაგალითები მაგრამ ჩემ საინტერესოა ქართული ფემინიზმი როგორ ხდება ესინგ ასე ვთქვა რასაც იყვიან საგანი რაღაცა ქართული ფემინიზმი როგორც რაღაცა რაც არ არის სწორი ფემინიზმი როგორც რაღაცა რაც ჯერ მისასვლელია ნამდვილ დასავლურ ფემინიზმთან და როგორ გვასწავლიან ჭკუას დასავლეთის მწოდნეები რას ვაკეთებთ არასწორად ქართველი ფემინისტები და ეს არის ძალიან საინტერესო ჩვენთვის ტენდენცია იმ ორიენტალიზაციის ტენდენციაში რომელიც ჩვენთვის საინტერესოა იმიტომ რომ ახლა ამაზე ალბათ უფრო ძველი მსჯელობა მომიწევდა მაგრამ ეს არის საინტერესო დისკურსული სტრატეგია ანტიფემინიზმის შენიღვის ჩემი აზრით ფემინიზმის წინამძღოლთან დაპირისპირების ფემინიზმის უკმაყოფილების ბა თავის თავს გამოხატულებას შეიძლება არაცნობიერადაც მე მჯერა პოულობს აი ამ უკმაყოფილებაში ქართული ფემინიზმით და რომელიც ეყარება აქ ციტატები ბევრი შემიძლია მოვიტანო მაგრამ რადგან ცოტა დრო დარჩა არ გავჭერდები ამაზე თუმცა ახლა ერთნიშნულად არ უნდა თქვა თამარ საბედაშვილი არის ერთ-ერთი პირველი ადამიანი რომელმაც ეს საკითხი მაინც დააყენა და დისერტაციაში ადრეულ საბჭოთა კავშირისში როგორ ვითარდებოდა გენდერის საკითხები აქვს მე არ მინდა რომ ეს განვაზოგადო მეორე მხრივ დღეს უკვე გამოჩნდნენ კვლევრები რომლებიც იკვლევენ და აინტერესებიან საბჭოთა დროს გენდერული კონფიგურაციით მაგრამ ისევ ამ დისკურსულ პოლიტიკაში როგორ მუშაობს ეს როგორ არის ამოშლილი არაუძლო აკადემიურ სფერო და არამედ გადა ეს ამაზე მინდოდა ყურადღების მიქცევა. და ახლა მე მინდა გადავიდე და აქ მართლა ცოტა დროს დავუთმობ იმაზე რაც წეგან დაგპირდით რომ მომეჩვენა რომ რაღაც საინტერესო დინამიკა დაიჭირე, იმიტომ რომ რაც აქ ამდე აღწერე ეს ყველა ჩემზე უკეთესად იცით პრინციპში და ყოველ წუთში კანით ვგრძნობთ ხო ამას. რაც მეჩვენება რომ საინტერესო დინამიკა არის დინამიკა ის რომ ბოლო წლებში შეიძლება ძალიან ბოლოს არა უფრო მეტი ხნის წინაც მაგრამ დაიწყო ლაპარაკი განსხვავებაზე ევროპაში
და აი ამაზე მინდა ახლა ყურადღება მივაქციო კონტექსტი რომელშიც ლაპარაკი დაიწყო განსხვავებაზე ევროპაში შეიძლება ისე ბევრ სხვა იყოს მაგრამ ჩვენ საინტერესო არის ისე და ჩემ ეს ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ველი ზუსტად არის ქალთა უფლებები და ჰეტერო ან ვთქვათ არაჰეტერო ნორმატიული ადამიანების უფლებები არის ზუსტად ის სფერო სადაც დაიწყო და დაიწყო და აქ მე გამოვკვეთ ახლა სამს ეს არ იქნება ამომწურავი რა თქმა უნდა მაგრამ ჩემი აზრით საინტერესო სამსულ სხვადასხვა ასპექტს თუ მიმართულებას რომელთაც დაიწყო რღვევა რაღაც აზრით აი ამ წეღან რაც თქვით ევროპის თუ დასავლეთის იდეიდან ყველანაირი ბოროტების სამოშლისა. ანუ თვითონ ევროპაში დივერსიფიცირებული ევროპის მდგომარეობის დივერსიფიცირებული ხედვისა. ერთი რაც მე დავინახე, ეს შეიძლება ყველაზე უფრო ძნელი მოსაჭიდი იყოს, მაგრამ მაინც მგონია რომ შესამჩნევია, არის მემარჯვენე ჩვენ შემთხვევაში საინტერესოა რომ მემარჯვენე ჩვენ კონტექსში ნიშნავს იმას არა ევროპაში რასაც ნიშნავს ხო არამედ პირველ რიგში ნეოლიბერალურ ანუ საბაზრო ეკონომიკაზე ანუ მოდერნიზაციაზე მოდითაც მემარჯვენე ნიშნავს მოდერნიზაციაზე ორიენტირებულ დისკურსს ჩვენთან ერთი საინტერესო აფეთქება ამ ერთგვაროვანი დასავლეთის დასავლეთ როგორც ნორმის იმაში გვერდიდან არაცნობიერად და არა ისე აშკარად ჩემი აზრით შეაქვს ზუსტად მემარჯვენე კრიტიკას ფემინისტური პირველ რიგში ამ შემთხვევაში ზუსტად ქალთა უფლებებისა და ფემინისტური წამოწყებებისა და ამის ძალიან კონკრეტული მაგალითია ჩემთვის მემარჯვენეების ბრძოლა აბორტის წინააღმდეგ ასე ვთქვათ, ტაბულას ბლოგები მახსენდება რამოდენიმე და ტაბულას აქტიური კამპანია იმის აბორტის წინააღმდეგ, ასევე ფემინისტების წინააღმდეგ განსხვავებით. ამ ხრივ საინტერესოა და ეს ძალკე ფიქრის საგანია, ვთქვათ, იმავე ბანაკის დამოკიდებულება იქნება აი შოთა რავე და ამატოს მე რომ მეტი აქვს ამას ნაფიქრი, ალბათ არაჰეტერონორმატიული სექსუალობების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ამ ხრივ ისინი ერთი მხრივ არიან ძალიან პრო გეი, ასე ვთქვათ, მაგრამ მეორე მხრივ ძალიან ანტიფემინისტურები, მაგრამ ისევ თუ რატომ ვფიქრობ რომ რაღაცა დესტაბილიზაცია შეაქვს ამაში, თუ მცირე იმაზრით შეაქვს დესტაბილიზაცია, რომ თურმე ქალთა უფლებები ფემინისტური იდეა, როგორ ზოგადადაც ჩვენ ეს წარმოგვედგინა, არ ყოფილა აუცილებლად ნაწილი მოდერნიზაციის პროექტისა თუ ლიბერალიზაციის პროექტისა თუ რაც კი შეიძლება ებმებოდა მაშინ დასავლეთის იმ ცნებას, რომლითაც ოპერირებდა აი ეს ტრანზიციის ჰეგემონური ნარატივი საქართველოში. მეორე დესტაბილიზაციის მეორე მხარე არის და ეს უფრო აშკარად ბოლო წლებში გამოჩნდა 2013 წლიდან ეს არის რეაქციულს უწოდებ აქ არ მომერიდება ამის რეაქციული ბანაკებიდან დესტაბილიზაცია და ევროპის მრავალფეროვნებაზე ლაპარაკის დაწყება ამისი ჩემთვის ძალიან კარგი მაგალითია 2013 წელს 17 მაისის მალევე როგორი გაშუქება მოყვა საფრანგეთში მას გეი ქორწინების წინააღმდეგ გამოსვლებს, აგერ ახლაც იტალიაში გამოსვლებს, რაც ახალი ტიტაცები როგორ აშუქებენ ამერიკაში დაპირისპირებას, ხო? ეს ერთი ნიმუში. მეორე არის სულ ახლა ვართ მომსწრე ამისა, ვთქვათ, როგორ გადესხიდები, ხო? ვთქვათ, ოჯახის სიწმინდეების პროექტში არა პირდა მაინც რუსეთთან, არამედ ამერიკასთანაც, ხო? ეს ვთქვათ, აი ვასაძის კონფერენცია, რომელიც ნახოთ რა იქნება, ძალიან საინტერესო ნიმუში იქნება ამის. ეხლა აქ მინდა კომენტარი გავაკეთო ერთი, როდესაც ამ მოხსენების უფრო შავ ვერსიას უნივერსიტეტში ვაკეთებდი მოხსენებას კოლეგებთან, იქ ერთ-ერთმა კოლეგამ მითხრა, აი ეს ჩემ საინს სიმპტომატურია და მინდა აუცილებლად ვახსენო, თქვა რომ რა თქმა უნდა ეს არის კაგებეს ისა მუშაობს ჩვენ
დოკუმენტთან, როგორც და სხვა ჟი ამას წავაწყდი ძალიან საინტერესო დოკუმენტი, ძალიან დეტალურად არ შემისწავლია ჯერ ანტიდასავლური პროპაგანდა. კაგებს ანტიდასავლური პროპაგანდა და რეალურად მეორე მხრივ ძალიან ძნელია ალბათ ლეპენი ან თუნდაც იქ აბორტის წინააღმდეგ ბრძოლა ამერიკაში. არ ვიცი, მე ვერ წარმომიდგენია, შეიძლება ძალიან კარგად არ ვერ კაგებს შესაძლებლობებში რომ დავრალოთ კაგებს ამბავს, მაგრამ ისე დესტაბილიზაცია საინტერესოა, ოღონდ ეს და ისე მე რამდენი რო ეს გამოიყენება რეაქციო ძალებში სტრატეგიად, რომ უკვე თუ მანამდე რას თქვი, მათთვის ეს მიბმა რომ გარკვეული ტიპის ცვლილებები, ვექტორები, ეს არის დასავლეთისკენ ვექტორები და ისინი ამას უპირისპირდებოდნენ როგორც დასავლეთთან დაპირისპირებას. დღეს უკვე ეს დივერსიფიცირებული სურათი დასავლეთისა ქმნის შესაძლებლობას ესეთი დისკურსული სლებისთვის, რომელშიც გვეუბნებიან, რომ ევროპა აუცილებლად არნიშნავს ჰომოსექსუალური ადამიანების უფლებებს, ევროპა აუცილებლად არნიშნავს ოჯახის ინსტიტუტის მოშლას და ასე შემდეგ. ეს არის კიდევ ერთი დივერსიფიკაცია. მესამე, რომელიც საგანგებოდ ვერ ვიკლიე და არ მაქვს, რაიმე სათქმელი, მაგრამ ეჭვი მაქვს, რომ საინტერესო იყოს, არის დესტაბილიზაცია, ალბათ ახლა გაჩენილი უფრო რადიკალური მემარცხენე კრიტიკოსებისგან, რომელზეც სამწუთას სამწუხაროდ სათქმელი არაფერი მაქვს და ამიტომ უფრო კიდევ ერთ შხას ვიტყვი. ძალიან საინტერესო ტექსტს წავაწყდი, რომელიც 2013-ში გამოქვეყნდა, რომელიც ესეთი ბიოლის ფონდმა გამოსცა, ესეთი სამხრეთ კავკასია გზაჯვარედინზე და იქ ერთ-ერთი ტექსტი იყო დაწერილი ძალიან პირდაპირ დასავლური პოზიციიდან, უცხოელი ადამიანი წერდა, ამერიკელია მგონი თუ არ ვიცი სადავრია, ან ინგლისელი გვარის მიხედვით, წერს რას ვაკეთებთ ჩვენ. და იქ წერს ესეთ საინტერესო რაღაცას, რომ ჩვენ დავაშავეთ საქართველოს დახმარებაში 90-იან წლებიდან, იმიტომ რომ ძალიან გაუფრთხილებლად ვაწვდიდით და ვაძალებდით საქართველოს ერთ მნიშვნელოვანი ევროპის სურათს. არ ვაწვდიდით მრავალფეროვანი ევროპის სურათს, სადაც არის დაპირისპირება იმასთან, რა ქვია, ჰომოსექსუალთა ქორწინებასთან არის დაპირისპირება, ქალების უფლებებთან და ასე შემდეგ. ეხლა იმ კონტექსტში იქ როგორც ჩანს, რამდენიმე თვალსაზრისით არის საინტერესო ეს ტექსტი, ერთი მხრივ რომ მასაც ესეთი უნდა უკვე რომ მრავალფეროვანი ევროპის ცნებით ფიგურას, მეორე მხრივ არანაირად არ გადასინჯავს იმას, რომ როგორც არ უნდა იყოს გზა, უნდა იყოს ევროპისაკენ, ხო? და ზუსტად რომ გზა იყოს ევროპისაკენ, ამისათვის მიაჩნია უკვე სტრატეგიულად სასარგებლოდ, რომ იყოს დივერსიფიცირებული სურათი. და მესამე საინტერესო, რატომაც არის ეს ტექსტი ჩემთვის, მე აქამდე ისე გელაპარაკებოდით, რომ არ დამისვას ერთი მთავარი საინტერესო კითხვა, რომელიც უფრო თეორიულად საინტერესოა, როდესაც ვაპარაკობ დასავლეთის ცნებაზე, ვინ აგებს დასავლეთის ცნებას. და აქ ამ ტექსტში ჩანს ამ ავტორის თვალსაზრისი, რომ დასავლეთის სამცნებას გვაძლევს დასავლეთი. ეს თავისთავად არის საინტერესო პოსტკოლონიურ კონტექსტში. არ ვიცი, საქართველოში ეს რამდენად არის, მაგრამ პოსტკოლონიურ თეორიაში ერთი დიდი თემა პრობლემატიზებისა არის ზუსტად ის, თუ ვინ არის წყარო ამ ხატების დასავლეთის ცენტრისა, როდესაც ლაპარაკობენ ცოდნის იერარქიებზე, გვეუბნებიან, რომ წყარო დასავლეთის ხატისაც და მის მიხედვით წარმოებული სხვისაც არის დასავლეთი, ხო? და მე ჩვენ ვიცით ეს განვითარებები, თქვათ ოქსიდენტალიზმის მოთხოვნა, რომ რაღაცაირად დასავლეთი შევხედოთ თვითონ, თუ პროვინციალიზების მოთხოვნა, თუ რა იქნება. აი ამ ტექსტში მორჩა. დავამთავრე, პრინციპში ეს იყო ის, ხო, კიდევ ერთი საინტერესო მრავალფეროვნებაზე, ერთი საინტერესო, როდესაც ციტატა მინდა და ამით მართლაც დავამთავრე, ბონდიში ძალიან გადავაცილე, არის ესეთი, აუ, არ მოვნიშნე და ცოტა დიდია, მაგრამ ციტატის სულისკვეთება არის ასეთი, რომ ლაპარაკობს იმაზე, კონსერვატორებზე, ასე ვთქვათ, და პროდასავლელებზე, ვითომ და გამეჯნულ ბანაკს ლეგიტიმაციის წყარო ერთი აქვს, დასავლური საზოგადოება. გავიხსენოთ, რომ საპატრიარქოს განცხადებაშიც კი უკლებაც სურათზე რეაგირებას რომ მოითხოვდა, აპელირება იყო დასავლურ ფასეულობებზე, რადგან ვითომ და დასავლურ სივრცეში აღკვეთილი რელიგიური გზნობების შეურაცხყოფა. ანუ ეს ანალიზი ძალიან საინტერესო ტექსტია ეს. და შემდეგ აი ამას ლაპარაკობს, რომ როგორ არის მართლაც დასავლეთ შიც ესეთი მოძრაობები. და რატომაც ჩვენ საინტერესო ტექსტია, თუმცა ძალიან ობიექტური, მაგრამ ჩვენ საინტერესო ერთი სიტყვა აიქ, რომ დიახ სამწუხაროდ
ევროპაც არის ასეთი დაპირისპირებების ადგილი. აი ეს სხვა მხრივ აბსოლუტურად ვეთანხმები ამ ტექსტს, ამას წაუცებად არ ვეთანხმები, მაგრამ საინტერესოდ რამდენ შრეში შეიძლება ჩარჩეს ის, რომ ის თუ როგორია ევროპა. ძალიან შეიძლება განსაზღვროს იმას, თუ საიტწავთ ჩვენ და ის თუ და ძალიან მნიშვნელოვანი წერტილი ჩვენი ბედი დამოკიდებული იმაზე, თუ რა ხდება ევროპაში, რა მოხდა ჯერ ევროპაში, ის უნდა მოხდეს ჩვენთან. ეს არის ის. ეხლა მე შევაჯამეოდა პრინციპში ბოლოს მინდოდა მეთქვა, რომ აქამდე რაც ილაპარაკე იყო ძალიან კითხვების დასმის შესაძლებლობა და არა რაიმე თეორიები, უბრალოდ მინდა ისე ვთქვა დასავლეთზე, აქამდე რა ავტორებიც მოიხსენია, მე კი იყვნენ პოსტკოლონიური თუ შემდეგ აღმოსავლეთ ევროპელი მკვლევრები, მაგრამ ყველანი ცოდნა არის დასავლური. ისე ხო, იმ კონტექსტებში ჩვენ მე ყოველ შემთხვევაში აბსოლუტურად უცხო გარეულ ცოდნას ვემყარებოდი აქ და ეს არის კიდევ ერთი ჩემთვის საინტერესო კითხვა ქართულ კონტექსტში. ზე დაგაფიქრებს ქართული კონტექსტის ამ ასპექტებზე დაგაფიქრებს თქვა დასავლეთის როლზე აუცილებლად როგორც კი პირველად შეხვდები პოსტკოლონიურ კრიტიკას. როდესაც შეხვდები აღმოსავლეთ ევროპის კრიტიკას კიდევ უფრო მეტად დაგაფიქრებს ამაზე, მაგრამ აშკარად გრძნობ რომ პირდაპირ ვერც ერთი მოდელი ვერ გამოდგება. მე არ გეტყვით რომ მე მაქვს რაიმე მოდელი სრულ დეფიციტში გრძნობ, აი ამ კვლევას ზირხანია ვუკირკიტებ, მაგრამ ზუსტად იმიტომ რომ ვერ მოძებნე ვერანაირი თეორიული დასაყრდენი ვერ წავედი ძალიან წინ, მაგრამ ისევ მინდა თქვა, რომ აქ ერთი ისევ დასავლური ცოდნის ამჯერად შემოტანაზე, როგორც არ უნდა იყოს, ვიღაცა გვეტყვის, რომ ხო, ამას ვერ ამუბლით გვერდს, მაგრამ მეორე მხრივ სუმცირე ეს უნდა წეღან რას ხი ის მინდა იმით მინდა დავამთავრო, რომ დასავლური ცოდნის გადმოღება ძალიან ხშირად არის იქაური იერარქიებისაც გადმოღება თვითონ ცოდნის ფარგლებშიც და იმ სოციალური ურთიერთობებში, რომელსაც ეს ცოდნა ასახავს და ისე გენდერის შესახებ ცოდნა არის მარგინალიზებული იმ ცოდნის იმ სტრუქტურებშიც და თუნდაც ამიტომაც შეიძლება არ იყოს ჩვენთვის ეს უალტერნატივო გზა. უნდა ვცადოთ მოკლედ ისე რაღაც ლოზუნგით მიწევს დამთავრება, მაგრამ არის საფიქრალი გვაქვს ამაზე.